გატაცების 6 და ბორდერიზაციის 9 შემთხვევა საოკუპაციო ძალებში და ქართლის რეგიონში მოსახლეობის ტერორს აქტიურად აგრძელებენ. გამყოფ ხასთან უსაფრთხოების საკითხები და ცხინვალის იზოლატორში უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს 4 მოქალაქის გათავისუფლება იყო მთავარი საკითხი დღეს ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე. ფორმულას რეპორტიორი ლადო ბიჭაშვილი გვერდება ახლა. ერგნეთიდან პირდაპირ ეთერში ლადო გითხარი, რა შედეგით დასრულდა დღევანდელი შეხვედრა? Ახტეონა, დღევანდელი შეხვედრა საქართველოს 4 მოქალაქის გათავისუფლების მიზნით და მთავარი საკითხი სწორედ ეს იყო, კვლავ უშედეგო დასრულდა, როგორც შეხვედრიდან გამოსულმა ირაკლი ანთაძემ განაცხადა. შესაძლებლობების ფანჯარა ამ საკითხზე საოკუპაციო რეჟიმმა დატოვა, თუმცა ირაკლი ანთაძე ვერ აკონკრეტებს კონკრეტულ დროს, თუ როდის მოხდება მათი გათავისუფლება. ანთაძემ ასევე განაცხადა, რომ ყველაფერს მედიის არ მომადგილებთან არ ითხვის, მაგრამ ეთხვის გათაცებულის ოჯახის წევრებს. მომდევნო შეხვედრა ერგნეთ 17 იანვარს განახდება, მოხდება თუ არა ამ შუალედში გათავისუფლება საქართველოს 4 მოქალაქის, რომელთა შორის ყოფილი სამხედრო მამუკა ჩხიკვაძეა. სუსის ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე ვერა კონკრეტებს. ასევე მან განაცხადა, რომ დღევანდელ შეხვედრაზე ხაზი გაესვა საოკუპაციო ხაზთან და ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმდინარე მოვლენებს და უსაფრთხოების საკითხებს, როგორიც არის ბორდერიზაციის უკანონო სამუშაოები. ასევე ირაკლი ანთაძემ დაადასტურა, რომ სექტემბრის თვეში საქართველოს კონტროლირებადი საჰაერო სივრცე სწორედ საოკუპაციო ვერტფრენმა დაარღვია. ირაკლი ანთაძის განცხადებით ყველაფერი კეთდება და ყველა ფორმატზე დააყენებული იქნება ეს საკითხები, მათ შორის მთავარ საკითხად კვლავ რჩება საქართველოს 4 მოქალაქის გათავისუფლება. ხელის მთავარ საკითხს წარმოადგენდა უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის საკითხი, რაც პირდაპირ ბმაშია ისეთ პროცესებთან, რაც არის უკანონო დაკავება, ჩვენი თანამოქალაქეების და თავისუფალი გადაადგილების შეზღუდვა. ამ კუთხით სამწუხაროდ პოზიციები კვლავ რჩება დიამეტრალურად განსხვავებული. როგორც ასეთი წინაპირობები გაჟღერებული არ ყოფილა, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ამ პრაქტიკა აჩვენებს, რომ მიდგომა არ არის სისტემატიზებული. გულისხმობ, რომ ცალკეულ შემთხვევებში ეს ხდება ძალიან სწრაფად, მაგრამ ცალკეულ შემთხვევებში ჭიანურდება პროცესი. ამის ახსნა, არანაირი ახსნა წარმოდგენილი არ იქნა, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ აღინიშნა, რომ ამ საკითხზე კონსულტაციები გრძელდება და მოლაპარაკების ფანჯარა არ არის დახურული. ვიმედოვნებთ, რომ ეს ამის თმის საფუძველს გვაძლევს ის გარემოება, რომ ამაზე მოლაპარაკებები გრძელდება და ყველა უკანონო დაკავებული, რომელიც დაუბრუნდა საკუთარ ოჯახებს, ეს შესაძლებელი გახდა არსებული მოლაპარაკების მექანიზმებში წარმოებული შედეგად. მე ძალიან კარგად მესმის, რომ ეს ძალიან მძიმე მოსასმენია ოჯახებისათვის. ახ როგორც გითხარით, მომდევნო შეხვედრა ერგნეთში 17 იანვარს განახდება. როგორც მოისმინეთ, ირაკლი ანთაძე ამბობს, რომ ხარეებს შორის პოზიციები დიამეტრიულად განსხვავებულია, მათ შორის საოკუპაციო რეჟიმის დღევანდელ შეხვედრაზე კვლავ მოითხოვდა ჩორჩანაში გაკეთებული საპოლიციო ბლოკსაგუშაგოს აღებას. თუმცა ირაკლი ანთაძემ განაცხადა, რომ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან ეს საკითხი არ განიხილება, რადგან ეს საგუშაგო არის საპოლიციო და მას არანაირი სამხედრო თვალსაზრისით დანიშნულება არ აქვს.